ჩვენ ვიმყოფებით სამეგრელოში. საქართველოს კულტურულად გამორჩეულ მდიდარ და დიდი ისტორიის მქონე მხარეში. დღეს ჩვენ გაგაცნობთ ადამიანს, რომელიც თავისი ყოველდღიურობით და ყოფაცხოვრებით მჭიდროთაა დაკავშირებული მეგრულ კულტურასთან. ესიკ ჭიტანაო, ერთ-ერთი პირველი ლოდბარი სამეგრელოში. მეგრული სიმღერების კარგი მცოდნე, მებაღე, მეგრული კერძების კარგი მზარეული. აგრეთვე ქარგავს ხატებით. ერთი სიტყვით დღეს ჩვენ გაგაცნობთ ადამიანს, რომელიც მრავალმხრივი ნიჭით გახლავთ დაჯილდოებული და ის მეგრული კულტურის მოამაგე და ქომაგი გახლავთ. ბესო, ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია თქვენთან სტუმრობა. რამდენიმე შეკითხვა იხარეთ თქვენთან. როდესაც მე მინდა კითხო თქვენ, აი თქვენი შეხება სიმღერასთან, როგორც ვთქვით, თქვენ ხართ ერთ-ერთი პირველი ლოდბარი სამეგრელოში. ერთ-ერთი პირველს ვერ გეტყვით, მაგრამ ყველაზე ახალგაზრდა ლოდბარი კი მაშინ თავის დროზე, მაგრამ დღეს უკვე ასაკში ვარ და აი როგორ დაიწყეთ? მე ვიცი რამდენიმე ანსამბლი შექმნით თქვენ, ვინ იყო თქვენი პედაგოგები? ჩვენ ახლა ვიცნობთ ტელე საქართველოს ძალიან კარგად ბატონ პოლიკარპეს ასგანსვენებს ხუბოს. თავისთავად მე თანაცაში გულყობოს ხარისული. ბატონი პოლიკარპე იყო ძალიან ისეთი უდიდესი იმპროვიზაციის ნიჭის მქონე ადამიანი. შეეძლო ერთხელ ემღერა ერთი ვარიანტი და მეორე ჯერ გეთხოვა ისე ვიგი გამიმე რომ ვერ და ბუნებრივად ხონდა ამ კაცს ეს. სპეციალურად კი არ აკეთებდა, არამედ ბუნებრივად ხონდა ეს ყველაფერი და ახლა გამომდინარე მე მაგალითად პოლიკარპესგან სიმღერის სწავლა მიჭირდა. მე ფაქტიურად ახლა ვერ დავიკვეხნი იმას, რომ ძალიან იჭერი ადამიანი ვარ, ბავშვის მოყარე ადამიანი, რომელსაც შეუძლია, რომ აი ნულიდან დაიწყოს. აი ბავშვებთან ძალიან რთულია მუშაობა, მე თვითონ 5 წლის ბავშვებს ვიყვანდი და 5-დან ახლა წარმოვიდგინე 2 საათის განმავლობაში. ახლა თუ ხავთ ანსამბლია? ახლა დღეისათვის ქუჩში რო ასწავლეთ ეს? დღეისათვის არა მყავს, მაგრამ ფაქტიურად ბიჭები მოდიან ჩემი ნამოწაფრები, რომელიც ოდეიაში მღერიან და ესენი ხანდახან დავშვებით, რაღაც ახალს ვეძებთ, რაღაცის აღორძინებას ვაპირებ და ფაქტურად მე ვაპირებ ისე, თორემ იცით მაინც ახლა გამწვანების სფეროში გადავერცე და ხოლმე დიდი სამუშაო მოხდა ეს გადავრჩა. ესეც იგიდან მოხდა, რომ ეს კავშირი ჩვენ ვიცით, რომ თქვენ მრავალი ბაღი გაქვთ გამშენებული, ესე თქვა მრავალი მონასტრისა და ტაძრის ეზოები თქვენი. ახლა მედან დაწყებული მეგობართან ერთად უსიმღეროდ ეს არ გამოვა. იმიტომ რომ
ამდენი ნადური რო აქვს იმერს და იმერის თუ ზოგი შეუძლია რომ უსიმღეროდ გააკეთოს ეს ყველაფერი. მაგრამ რა მომენტი ახლა ფაქტურად სიმღერის გამოხომწავედი თქვათ ევროპაში. რომ ნახე იქ გამშვენიერებული სკვერები, ბაღები. მეც მომიდა ჩემს ქვეყანაში ყოფილიყო ასეთი რამე და მადლობა აღმერთს რომ უკვე არის ასეთი რამე. ბატონო ბესო, მე თქვენი კავშირი მინდა ამასთან დაკავშირებით თქო სამეფო გვართან. როგორც ვიცით, მათთან ნაცნობი კავშირიც გვაქვს. თავრების სამომავლოდან. ძალიან ცუთი ინტერესით სწავლობენ თქვენგან სიმღერებს. კი, ამასთან დაკავშირებით. კი, ესე იგი შეგვიძლია ვთქვა ასეთი რაღაც რომ მიურატების სამომავლები ესენი არიან. ეკატერინე ჭანჭავაძის, დავით დადიანის შვილი, სალომე დადიანი იყო გათხოვილი პრინც მიურატზე. ესე იგი იოახიმ მიურატზე. იოახიმ მიურატი არის დასაფლავებული ჭადუაში და მაგის მეუღლე სალომე არის დასაფლავებული პარიზში. რაღაც ისეთი გაცვლა გამოვიდა. და ამათი სამომავლები არიან ჩამოსული პრინცი ალენი და პრინცესა ვერონიკა. ეს დიდი ხანია უკვე აქ ცხოვრობენ, 18 წელია თითქმის. და ისე მოხდა რომ როდესაც ჩამოვიდნენ ეგრევე სახლი რო იყიდეს იმ დღიდან ამათ გვერდით ავარდნენ. ის შესაძლოა რაღაც მაგიური რაღაცა გვაქვს ჩვენ ქართველებს. იმიტომ რომ ისეთი მომენტია რომ რაც აქ არის ის სხვაგან არ არის. აი ყველა უცხოელი ჩამოსული ამას უსვამს ხას. ყველანი რო აქ დავრჩეთო პატარა ქვეყანა და არ გვეყოფა მე რა თქვენ შეგისლით ხას ვთქვა რომ ყველა სრულია აქ რა გაჩერდეს და აქ იცხოვროს. და მე ამას სამიდან რა ქვია ძველი აღთქმიდანა ამას ის რომ აი ყველა სტუმარში ჩვენ მაცხოვარს ხედავთ. უფალს ხედავთ ყველა სტუმარში და ამიტომ ვარ გამოთქმას რომ სტუმარი ღვთისაო. მე ვიცი რომ უცხოელი ჩვენ ხშირად არის ხართ და იქ ასწავლეთ. დიახ, ქვეყანაში. და ძირითადად თქვენ ასწავლეთ მეგრულ სასიმღერო ნიმუშებს თუ საკუთრის ნიმუშებს როგორია? პარიზში განსაკუთრებით აი ანსამბლი მარანია ასეთი და როგორიც ანსამბლი ირინოლა და ამათთან ფრანგები იყო ქართველებისგან დამოკიდებული. ახლა ქართველები მღერიან, მაგრამ ადრე ფრანგები, იტალიელები, ესპანელიც იყო და ფაქტურად ისე მოხდა რომ მოსპა ფრანკენი არის ასეთი ჩვენი მეგობარი, რომელსაც ხალხაშორის ძალიან დიდი მადლობა ამ კაცისთვის სარქველი, რომ ყველა კუთხის საუკეთესო ლოტვარები ყავს ჩაყვანილი. ფაქტურად ეს კაცი აკეთებდა ძალიან დიდ საქმეს, იმიტომ რომ მე პირველად ხელფასი რო გადამიხარე, ეს გამართლება არ მინდოდა. გაგიჟდა გადაერევი, შენი ნაშრომიაო, ეს კომუნისტური აღზარო მქონდა და როგორ ჩემი ქვეყნის ის გასწავლე და ეს და ის და მასი ფუს როგორ გამაგარ. მომეცი ახო, დერაშენი თქვა ვიცი აგერ. ხალბატონო მელანო, ეს თქვენ დააწერა კონდეს პოსტალიონი მაინც ხო იქნებიო, წაიღე და სახში მიიტანე. კოლოსალური თანხა იყო, მაშინ მე რეგიონალურ ფოლკლორის სახლის დირექტორი ვიყავი და წამიგნე 55 თუ 56 ლარი მქონდა ხელფასი. ხოდა იქ ალბათ 3 წლის თუ 4 წლის ხელფასი იყო ნატრიუმის კონვერტში. და იმან ფაქტიურად მე ასე უყურებ ამას, რომ ყველა ლოტბარი თითქმის ვისკი წაიყვანა, ისინი ფიზიკურად გადაარჩინა ამ კაცს შიმშილს. მეფემ მეფსალმუნე. აი ჩვენაში რო ჩავჟები თბილისში, მიმაგ მარტო გადატანილი ნაჭერზე და პარიზამდე 5 საათში ვკარგავ ამას. არ ნერვიულობ, თვითონავე ჩამოვარდება, არ ჩამოვარდება, რა მოუვა. როცა არ ვკარგავ, მაშინ ხდება ყველაფერი. გადამოსწები უნდა გიჩვენო ახლა. ეს არის ესე დაიწერის ტანცრისთვის. ვკარგავთ. გადამოსწები. აქტურად ამის გარეშე ახლა მას
ისაკურებას ეს ესე იგი მხედრულათაც გვაქვს რა გასომთავრულათაც და ხუცურათაც გვაქვს ხო ფაქტიურად კი კი იმიტომ რომ ანუ ჩვენი დამწერლობის სამთავეს გამოყენებული იყოს ამის საკითხი იმიტომ რომ ხუცურა ფაქტიურად ინციცის იმის მეტი ვერ წაიკითხავს და მე კი მკითხულობ მაგრამ ვიღაცამაც ხომ უნდა წაიკითხოს ახლა მუშაობ კიდევ მოსკოვში ქართული ტაძრის გადამოსვლას ესე დავკეცოთ ესე ჯოფია გადამოსვლა იკეცება აი 100 მე 40 დღე აღთომის მერე ასვენია ტრაპეზზე. კი, კი, გადამოსვლა. აი ეს ახლა ამ სიბერეში გავიზრდი კაცი და შეპარგულს გავკეთე, მაგრამ ჯერ ვერ გავბერე გადაცემა თარიღი კი არის და ბატების აღნიშნული მისი და საერთაიგულები, უნდა ცოცხალი თაიგულები ვერ მივარჩიო და ამას მაინც გავგზავნი მერე, მაგრამ ხო ხედავ ჯერ კიდევ აკარი იქ რომელი ის არის ოქტომბრის მერე აკარი მაინც. ძალიან მალე მოვცულებავთ თქვენს კონცერტში. ძალიან მალე. აი ამ სიბერეში შეგნა გამგიზდე და ეს არის ხალხული ფსიშობლის. კი. გასული, იმიტომ რომ ძალიან ისეთი მინანქრის იმას ტოვებს. არ გინდა რომ გასაუბროთ ხო? ვიცი, რამოდენიმე თხოს თუ რა მოვიყო. ძალიან ადვილია. სიმღერას ვარ მისავა ეს ძიგაცო. ვერაფერ წავალახი და თუ სიმღერასაც არ წავალახე. ეს პატარა ეს შრომის სიმღერა რა გამ შრომობ. გემოვნებით. და არის ასეთი ისტორია გამოც რომ ადრე კონკრეტში არსებობდა ღომის ღომი. ახლა სიმინის ღომის ღომი მცენარე იყო. ახლა სიმინის ღომია, იმიტომ რომ უფრო ადრე მოსავლელია სიმინი და ის იყო უფრო ძნელი მოსავლელი და იქ საცეხველი ციცხვებოდა და ფაქტიურად იმ ციხვის როინდელი სიმღერა. ეუკუნათ ჩემი მეთოდი ასეთი ერთხელ მე ვამბო ერთხელ შენ იგივე ფრაზას იმ არც მეტი არ სანგლე ეუკუნათ ეუკუნათ ოჩა კაკუტებს კაკუტებს ეუ ზაბული მე მომშენიცა ეუკუნათ კაკუტებს წავიდა ეუკუნათ კაკუტებს აი კაკუტებს კაკუტებს ვიდი კაკუტებს ოჩა ხო ხო ჰეი ვოხო ჰეი ვოხო ვოხო ხო ჰეი ვოხო ვოხო ხო ჰეი ვოხო ხოიე ხოიე ოი ე უნდა ჩანდეს ყველაფერი ხოიე ხოიე ხო არა ხოიე ხოიე ალა ჰს ჰს რა დაუღარებ ხოიეს ესე უფრო ესეთი გამოდის გერა უფრო ესეთი შრომის იმაზე და წაქეზება ეს არის ეუბნება რომ მოდის ბიჭებო ავიღოთ საცეხველი და იმუშაოთ ესე თუ ხოი უფრო ძირიული კი არა და უნდა უფრო შრომის სიმღერაა და ესეთი მკაცრი ტონი. ჰეუკუნათ კაკუტებს ვოხოხო. ახამდე. ჰეუკუნას კაკუტებს ვოხოხო. ჰეი ვოხოხოიე. ჰეი ვოხოხოიე. ახლა ახამდე თავიდან ბაბა. ჰეუკუნას კაკუტებს ვოხოხო. ჰეი ვოხოხოი სიყალბე არ არის ახლა ამ შემთხვევაში შანსი მაშინ ეუკუნად კაკუტებს ვოხოხო ჰეი ვოხოხოი ხანდაკოუ ჩანახეს ვოხოხო ჰეი ვოხოხოი ორერორერა ორერორერა ვოხოხო ჰეი ვოხოხოი ორერორერა ეი ვოხოხოიე ეუკუნათ კაკუტებს ვოხოხო ეი ვოხოხოიე
Kanda komu çana kues vokoko Hey vokoko ye Hore hore ra hore ra hore ra vokoko Hey vokoko ye Hore ra hore ra hore ra hore ra vokoko Hey vokoko ye Bravo, bravo. Alien didim adlı. Arapers. Princesam miuratebi esen aria Tadianebis tidi ojakhis shtamomavlebi. Ai vizet saubrobdi chven. Dio sapragedi da Napoleonis sisklis padarebelia Prince Napoleonis dis shvilta shvilia da Princesa kide Belgis mefis bizashvilia, Luxemburgis mefis bizashvilia da zalyan didi ojakhis tsarmadgnelia 11 dazmani aria Princesas ojakhshi, 9ani aria Princes ojakhshi da Princi ari metskhri. Ასე რომ აბო და რა ყველა საყვარელი არის ჩვენთან. მოდი შეძაბერ. Bon appétit. მე ვთხოვდი რომ ჩემს ოჯახში ითამადოს პრინცმა მიურატვა. სიამოვნებით, რა თქმა უნდა. ჩემთვისაც დიდი პატივია ჩვენთან ერთად ყოფნა. მე მაგი მიტრა. ნოტრაბი? ნო, ნო, პოლა ჯორი. Sa cartuelo, sa magrelo, karma. Alors, Megobreps, Kaomar, Jos, Beso, Zalian, Didi, Didi, Madlova, et Zalian, Lamazi, Souka, mes Alien Mirquars, Mingrouli, Gebjalia, Mingrouli, Gebjalia, Gilad Sapsa, Megrelo, Gilad Sapsa, Carcello. Kaumarcos, kaumarcos. Angolisetu. Erdi abrin gero princesa. Oh. Aba abrin gero. Angi beto. Ale. Khodmekvi bans. Seloba mekneba. Tkenasavlos, tes imgera. Princesas, ben ugari. İyi, ho. Megas avlet, ho. O. Princesas, ben ugari bir çeri yer. Ekri ve avu kalbim. Karsusim herhalde, karsakusim et megus. Karsakusim. Oh, na na, ni na wa, ni na na.
Ben de güzel bir şey.